დღეს 22 საათზე. როგორ პარადოქსულ სახელმწიფოდ ჩამოვყალიბდით. კომპიუტერის სამცალ მონიტორზე ნავთის დასხმისთვის ტერორიზმის მუხლით 13 წლით ციხეში გაუშვა ელისაშვილი კაცმა, რომელმაც საყდრისი ააფეთქა და ტერორისტად კი არა, ერის მამაც შევრაცხეთ. ჩემი ვილები და მანქანები, სახლში ძვირიანი ნახატები, რადგან ჩვენ ვართ ჩინოვნიკის ცოლები. ერთ-ერთ თამაშზე ვარ, არ მახსოვს ლიონში იყო თუ ბორდოში, ხედავ მოდის გვირილა. კოსტიუმია კაცი არის აი ესე მწვანე აცვია და ეს თავზე არის გვირილა რა. მეთქი თუ შეიძლება მეთქი რომ ფოტო გადაგიღო თქო და კი გოჩა გადამიღე. ბიძინა ივანიშვილმა ყოველთვიური დახმარებები შეუწყვიტა ცნობილ ხელოვანებს. ასე ყოფილა წუთისოფელი. არავინ იცის, როდის შეწყდება SMS-ების სკრიალი თქვენს ტელეფონში. ლირი ვიყავი და ახლა გავხდი შნირი ყველასგან მიტოვებული. ესპანეთმა შესაფრანგეთს ბურთი გადაატენა. მატჩის მერე თურმე ტესტმა ორი ხაზი აჩვენა. 1000 წელი ჩვენ შენზე კარგად ვიქნებით, თავს მოიღლი ფიქრებით, ფერარი. ვანოს შოუ, პირველი იუმორისტული შოუ TV პირველზე. გადაცემის სპონსორია PSP. ყველაფერი რაც თქვენს ჯანმრთელობასა და სილამაზეს სჭირდება. PSP. ჩემი ოჯახის აფთიაქი.